მოგესალმებით მეგობრებო. დღეს არის 8 ივლისი და ვნახოთ დღის არკანის ენერგია. რას გვეტყვის დღეს ორაკული, ვნახოთ. იმედი მაქვს, გუშინდელი დღე წარმატებული დღე გქონდათ. მშვიდად გაატარეთ. ვნახოთ დღეს რა ენერგიებია, დღეს რა გველოდება. მაშ ასე, 8 ივლისის დღის არკანის ენერგია დღეს გვაქვს. მეგობრებო, დღეს რაღაც კონფლიქტური ენერგიები მოვიდა, კონფლიქტური ორაკული მოვიდა ჩვენთან. იცით, კონფლიქტი შეიძლება ნებისმიერ საკითხს ეხებოდეს და ნებისმიერ ადამიანთან შეიძლება გქონდეთ. წინა დღეები საკმაოდ პოზიტიური და დადებითი არკანის ენერგიები გვქონდა. თუმცა დღეს რატომღაც ხართ ქაოსურ მდგომარეობაში და შეიძლება რომ ეს ქაოსი გამოიწვიოს, ამ ქაოსმა გამოიწვიოს ეს კონფლიქტები. ანუ თქვენ ხართ, თქვენ თვითონვე ხართ ქაოსურად შიგნით და ნახეთ, მინდა გითხრათ, რომ ისეთი ენერგიები წამოვიდა, რომ ძირითადად კონფლიქტური ენერგიები გექნებათ პირად ურთიერთობებში, მეგობრებო. უფრო ძალიან ახლო და პირადული ენერგიებია. შეიძლება იყოს ოჯახის წევრებიც, ვინც გიყვართ, ვისაც აფასებთ, ნუ ძმა, დედა, მამა, ნუ არ აქვს ახლა მნიშვნელობა კონკრეტულად რომელი იქნება, თუმცა ახლო ადამიანი, პირადი ურთიერთობები პარტნიორთან შეიძლება გქონდეთ კონფლიქტური ენერგიები. აი, ისეთი მარსული ენერგიებია მეგობრებო და ძირითადად მარსული ენერგიები არის ხოლმე ქაოსის, კონფლიქტების, რაღაც გაუგებრობების ენერგიები, ძირითადად უფრო სასიყვარულო და პარტნიორულ ურთიერთობებში არის ხოლმე ასეთი დისბალანსები და კონფლიქტური ენერგიები, როდესაც მარსის ენერგიებია. თქვენ, ოღონდ ეს არის წამოსული თქვენი მხრიდან ამჯერად. ნახეთ, დღევანდელ დღეს თქვენ იქნებით ამ კონფლიქტ।